Stiki შედეგად ვერცხლის ქუჩაზე მდებარე სომხური ეკლესიაც დაინგრა. Მთლიანად ჩამოიშალა ტაძრის კარიბჭე, დანგრეულია ეკლესიის ახლოს მდებარე სახლებიც. ხელისუფლების წარმომადგენლები აცხადებენ, რომ ტაძრის რესტავრაცია ეკლესიის ნანგრევების სრულად დაფიქსირების შემდეგ დაიწყება. თვითმხილველები ყვებიან, რომ ტაძრის კედლებმა რღვევა ღამის 12 საათიდან დაიწყო. 2 საათზე კი ტაძრის წინა მხარე მთლიანად ჩამოინგრა. დაინგრა ეზოში მდებარე სახლიც. მთელი დღე ნელ-ნელა მოდიოდა ცხვრები, ცოტა-ცოტა და ნელ-ნელა. ეზოში, სადაც ეკლესია მდებარეობს, 6 ოჯახი ცხოვრობს. როგორც ამ ეზოში მცხოვრებნი ყვებიან, ეკლესიის დანგრევის საშიშროება მუდმივად იყო. ერთი თვის წინ ხელისუფლებამ ტაძარი დროებით რკინის კონსტრუქციებით გაამაგრა, თუმცა ამით პრობლემა არ მოხსნილა. რამდენიმე თვის წინ ეკლესიაში გაჩენილმა ხანძარმა მდგომარეობა კიდევ უფრო დაამძიმა. ფაქტობრივად თაღი მოცილებული იყო ეკლესიას და დიდი საშიშროება იყო ჩამონგრევის და ნუ რა თქმა უნდა ისე რეკავდით ხოლმე რეაში მოდიოდნენ კიდევაც, მაგრამ თაღის ჩამოშლეს არ გვანებებდნენ, მაინც არ ანგრევდნენ. ეს ხომ გადმოვარდა, ერთი კედელი მაქვს და დაკარაშელინა. ატაშოვდო. ქართულ სომეხთა ასოციაციის წევრები ამბობენ, რომ ამ ტაძრის წარმომავლობასა და კუთვნილებაზე დიდი ხანია დავა მიმდინარეობს, თუმცა მათივე განმარტებით დღეს ამ საკითხზე მნიშვნელოვანი ტაძრის რესტავრაციაა. ჩვენი მოთხოვნა არის, რომ დროულად გადაწყდეს ამ ეკლესიის რესტავრაციის საკითხები და დროულად მიიღოს წინანდელი იერი. ხელისუფლების წარმომადგენლები ტაძრის ნანგრევების სრულად დაფიქსირებამდე მის რესტავრაციას შეუძლებლად მიიჩნევენ. ამ სტიქიის შედეგად მოხდა ჯდენა გარკვეული მონაკვეთებისა თვითონ ტერიტორიის, გამოურეცხა ძირი ფაქტიურად იმ კონსტრუქციებს, რომელიც იჭერდა ამ კარიბჭის გარკვეულ ელემენტებს და რის გამოც მოხდა სწორედ ჩამოშლა. არქიტექტორების შეფასებით ტაძრის მთავარი პრობლემა დაჭაობებული საძირკველია. რესტავრაციის დაწყებამდე ეკლესიის საფუძველი უნდა გამაგრდეს და ჩამონგრეული კარიბჭის დეტალების შესწავლა და ანალიზი მოხდეს.